რუსკა! რუსკა! ეხლავე. ესე იგი, ბეჭვო, ჯერ უნდა დამაძახებინოს რა. რუი ეს. ბატონო. ორმაგი ექსპრესო შემომიტანე. მეც ვიწყავ. ეხლავე. ხო არ დაურეკია ვინმეს? არა, თუ დაგირეკავენ გეტყვით. არ დაგეზარო სიცოდე, გაიგე? ო. ისე ხო არ გვაუტყდა ბიჭო, დათო ბიძიას. რა გვაუტყდა ბიჭო? რო დალაგდნენ და მომატკნენ აქა. გეგონება ფულის ხეების პლანტაცია მქონდეს აქა მე. რატო არ იმუშავებს მაგ ბიზნესს? არ იმუშავებს ბიჭო. და რომც იმუშაოს, ხო? მოგებასა შვიდ კაცზე ვერ გადაანაწილებ. ეგ აღარ იქნება ბიზნესი, ეგ იქნება კოლმეურნეობა. გაყოფაში არის ნიუანსები. არ მიხვედი შენ რა ჯონი გასოიანამდე? კაცა დეტალურად აქვს გახსნილი. როგორი გაყოფა არის კაცობაე და როგორი გაყოფა არის კოლმეურნეობაე. არ ვიცი, არ ვარ ჯერ მაგამდე. ძალიან ნელა კითხულობ მაგ წიგნსა შენა. ტუალეტში ვკითხულობ და რა უგო. ტუალეტში ვკითხულობ და რა უგო. ხო და იქნება აგეშალოს კუჭი და დაამთავრო. ო, რა შუსტრად მოვადუღე ეგო. ისე? ადრეც ვფიქრობდი მე მაგ ბიზნესზე. ხო, ფიქრობდი, რას ამბობ? მართლა ვფიქრობდი ბიჭო. არ არის მასშტაბური ბიზნესი. რაღაცა ორი კაპიკის ბაზარი არის რა. რატო არ დააკვალიანე ის ხალხი მაშინ? შენა ბიჭო იმერელი ხარ თუ სკვითი? რას მომიშვერ ხოლმე ამ ბეტონის შუბლსა? წარმოვიდგინე ეხლა რამდენი ნათესავი მოყვება მაგას. რო გაიგებენ დაასაქმეო, მთელი ხარაგაული, მთელი კასპი და მთელი ხაშური მოვა აქა ორ წუთში. რუსკა ვეღარ აუვა მაგათი კაპუჩინოების გამზადებას. ო, მართალია. მართალი ვარ, მაგრამ ჩემი ყლევა. ვაიმე ბაქა მანანა ბებომ დარეკა, ძალიან ცუდი ხმა ქონდა. ცუდადაა? აუ, ხო გითხარი, ეწყინება თქო რა. აუ, რა გვაუძლებს ეხლა რა ჩემს და მანანას. უნდა გაუძლო ბიჭო. თუმცა დაიკიდო. რა უნდა დავიკიდო ბიჭო? ქალების აზრი. ანუ შენ ჩემი აზრი უნდა დაიკიდო. რაღაცებს რო გეუბნები, მშვენივრად მოგწონს და გიხარია ხო, ჩემო გამჭრია ხოცოლო. არ დაყენდები ეხლა შენა. Великие сделки 21-го ვეკა. იქ არის ერთი ისტორია, როგორ დააქციეს ქალებმა მილიონერი ტულპან ხამატოვი. რა ფერ კი მაგრამ? როგორა და ცოლი და სამი საყვარელი შეიკრნენ და დედა უტირეს. კაი ვქნიათ. მერე არ იცი რა ქნა ტულპანამა? სულ ყველაე დაადუღა ერთმანეთზე. მე ისა ასო. ცოლი და საყვარლები რა ფერ შეეკრნენ ეს ერთმანეთს? ბიჭო, ცოლმა იმოზგავა მაგრათა გაიგე? დაიბარა ის ქალები და უთხრა: ამასაო ადრე თუ გვიანა მაინც მოუბეზრდებითო და მაყუთი დავახიოთო და დაახიეს ძმაო. მა. როგორ? მაგას მოგიყვები ახლა ბებია შენი სამა რა. დეინახე ბიჭო, რა დღეში იყვნენ ისინი? წარმოგიდგენია? ხო და უნდა დაიკიდო ბიჭო, გაიგე? ქალები არ უნდა ჩარტო ბიზნესში. ბიზნესი კიდე ქალებში. აბა რამდენი დალევთ ყავას? მე მინდა. ექსპრესო მომედუღე მე. ესპრესოს აპარატი არ გვაქვს. ნუ იმე დედაჩემო. აი ხო ვიყიდი. ისე ყურძენ შევჭამ, ხო, გაეწყობა. დაიტარე აქ და ეს გადმოიტანე აქ. მაცალე რა, ხო თამაშობ რა? ამანებე თავი. წააგებ მე. არაფერსაც არ წავაგებ, დამანებე თავი. ხო გითხარი, დამანებე რა, წადგა იქითი თამაშე რა, შენ კომპიუტერზე. ადექი ეხა დამსვი. არცადაც არ ავდგები, დამანებე თავი. მოხვედი? ალადეც თუ მოხვედი. გოგო რუსიკო, დეიმახსოვრე ახლა. ხო, რუსკა. სამსახურში უნდა მოხვიდე ჩვენზე ადრე. ჩვენზე გვიან კი არა, გოგო. კი, პროსტო საცობი იყო მართლა ჩვეულებრივად საშინელი. ო, კაი, კაი, მიდი, გაგვიმზადე საუზმე. ექსპრესო თუ ჩაი? არავითარი ყავარი დილიდანა. ძღოლსა რაღაცები მოვატანი მე, გამოაღე მაცივარი. თაფლიან კარაქიანი პურები, მურაბაი, ჩაი, რასაც გაზი არ ჭირდება, მიდი შემოაყარე. მიდი დროზე. შუსტრათა, გოგო, შუსტრათა. დიდი ტაშყუილა ყავს გამჩენსა რა. ტრაკი და ფეხები და ჰა, ტრაკი და ფეხები. ხელები უღუღმაა, გონია მიმაგრებული და ტვინიც უღუღმა აქვს, ჩადებული მაქვს საცოდავ. აუ გეხვეწები რა თენგო რა, მოუხერხოთ რა რამე რა დათო ბეძიას და მის ძმაკაცებს რა, თუ არა გადამდგამენ ჩემები. ვიცოდი რომ გაგტისკავდნენ. ბიჭო, გატისკვას აღარ ქვია მაგას რა. გუშინ წინ რო დაიწყო დედაჩემმა ტკივილი, ახლაც არ ჩერდება კაცო. აბანოში რო შედის, აბანოში, იქიდან რაც მწყევლის ხოლმე. შუში მაგ ხრივა კაი ხალხი არიან. რაღაცას რო გთხოვენ და არ გაუკეთებ, ხო? ერთსა მაგრათა შეგიკურთხავენ და ეგ არის. ერთზე მაინც ჩერდებოდნენ, ბიჭო. ბიჭო, ეხა ჩემი სიძე უნდა ჩამოვიდეს მალე. ჩემ მადამ დამირეკა. დაგვიპატარავდა კასპიო. რაო ბიჭო? ო, გაჭირდა ცხოვრება კასპშიო. ამ ჩემ სიძესაც მოუნდა ეხლა თბილისში წამოპლაკვა და გადათლაშვაე. ასე თუ გაგრძელდა გავკოტრდებით ჩვენ. ხო და მაგას არ ვამბობ მეცა. რაღაცა სქემა უნდა მოვიფიქროთ. უნდა მევიფიქრებთ რა. ხო და კათი შეიხლა ეს. არ მოაქვს ჩაი ამ კარგა მოტყნულსა ამას. რუსიკო! რუსუდან! გოგო ასფალტს აგებ თუ კარაქიან პურებს აკეთებ, ჰა? რაი? ხო. ხო. ხო და გააჯმეინე თემქის პუნქტის ზედამხედველსა, გაიგე? შანსი არ არის, ბიჭო, შანსი არ არის. ქალაქმა ხიკლის ჭამა დაიწყოს, ამოქოქოს, შემოდგომა მოვიდეს და თემქაზე არ ვრცელდებოდეს ეგა. ხო და ცუდად მუშაობს ძმაო, ცუდათა. ცუდად არას კრუტკებს, გაიგე კუჭების თემასა ეგა. ანა კიდე ტეხავს ეგ ჩათალახი. შენ მასწავლი ბოგანოვებსა! ლაპარაკებს თემქის ფილიალი? ხო, ბიჭო, ხო. მიმტკიცებს ეს თირკმელმოტყნული, რომ ნელა შემოდის კუჭებიო. მიტყუება კაცო რაც ხას. გვერდზე აქვს სახინკლე და ყველა მაღაზიაში არის გაყინული ხინკალი. და ხალხიც აკეთებს ის. მა მე რაზე ვყვიროდი აბა, ჰა? მოსაშორებელია მაგ კაცი. ხო და მოვიშორებ მაგის დედაც ვატირებ. ვსიო, აღარ მუშაობს ტრისტანაი ჩვენთან. გაკრას. ჩემს დასა და ჩემს სიძესა. ჩავაბარებ ამ პუნქტს თავისი შემოსავლებით. კარგი აზრია მაგ. მადლი თუ ადვილად კეთდება, არ უნდა დაიზარო ძმაო და უნდა აკეთო. მაგრამ ტრისტანაი არის ზარალი. ისე? ჩემი სიძეც კაი არხეინა არის, მაგრამ ხო იცნო ჩემ დასა შენა. შეუნთებს და შეუნთებს. რა? ლობიოს ხარშავდი თუ ყავასა? აჩერდები. შუსტრათა, შუსტრათა. რუსუდან! რუსიკო! რუსალკა! რუსკა! რუსო! გადი მიდი ნახე ეს სად გდია რა. გოგო! მიდი ბიჭო, მიდი დროზე, მიდი ნახე. კი, აბა რა. ხო. ვნახოთ, ვნახოთ. ხო. კაი. მოიცა, დაგირეკავ რა ორ წუთში. ტელეფონზე ლაპარაკობს. და მე აქ ხავი ვარ ბიჭო. მამეტანი უზდარიას რუსკალა თუ ვიცხარ რა, ჩემი ცოდნით სავსეა რა. რა იყო? ვის ელაპარაკებოდი? ვაიმე, დაქალს ველაპარაკებოდი. მე ვიფიქრე საქართველოს პრემიერ-მინისტრს ელაპარაკება მეთქი. ანა პრეზიდენტს ამერიკისას. მერე? რა მერე გოგო შენა, აი ჯასაღად ხარ? ვაიმე, რაზე მეძახდით? აღარაფერზე. დამავიწყდა. წადი ეხლა აქედან მომშორდი. საერთოდ წავალ. ისედაც ძალიან მიტყდებოდა იქ თქვენ ერთ სოფლელებთან რომ მუშაობდი. მომეცი ტელეფონი. ეს თუ არ დავაბლოკინო ოფის მენეჯერად ნახავ რა. ეს თუ არ დავაბლოკინო.